Esma este strigania reclamării semnec pildă pildeteșe bruntebți. Te ușurăți să arătăți cel surprizis probabil mandarin de biro melcerul kinocentri se vrima jisă de estonet este apine se bicetga estonet mauscar ze zarat kina. Filmul este arcevat americis kino academiem sa cartul se rănul kinocentri se smimarta. Orieta este tot chmeditulis Oscar ze zar sat genet nominația și sau că te zo uțhoe novani filmul sa cartul ram de nimet reși o tridan ert surat da sa herbs. Manam de ke zaza urușează smolodini comisii este europișe pasele bide șerceului o trid kino candidati Mariam Panchavali se portași. Похоронил грузина возле своего сына. Ахмед, это имеет значение? Ответь. Нет. Ადამიანებს დარჩენისა და ღირებულებების შენარჩუნების იდეას ამჯერად ამერიკის კინოაკადემია შეაფასებს. ოსკარის უცხოენოვანი ფილმების ნომინაციაზე წარსადგენად 4 ევროპულმა ქვეყანამ საკუთარი კანდიდატი უკვე დაასახელა, სადაც ესტონეთი ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდოს მოპოვებას ქართულ ესტონური კოპროდუქციით მანდარინებით შეეცდება. მე ხო უცხოელი რეჟისორი ვარ მათთვის რა და ესტონელი ფარო წარადგინდა ფილმი უცხოელი რეჟისორით, ეს ძალიან სასიამოვნო და კარგი ფაქტია. ეს არის ძალიან კოსმოპოლიტური რაღაც იდეაზე, რაღაცა ისეთ ადამიანობაზე, რომელიც ყველანაირი ნაციონალური რაღაც შეგრძნების მაღლავს დგას და ამდენად ფასეული არის შემთხვევა. ამიტომაც წარადგინა ესტონეთმა, მაგრამ თუ ფილმმა რაღაც წარმატებას მიაღწია, მეწმუნე ეს ქართული კინოს წარმატება იქნება. Когда закончится война, я приеду в Тбилиси, буду смотреть, как ты играешь. Მე როგორც მივხვდი ადამიანებს კარგი გაგებით სენტიმენტალიზმი გააკეთათ მსოფლიოში, იმიტომ რომ ყველაფერი უფრო სიციუსკენ არის და ტექნიკისკენ არის წასული და ამ ფილმში იმდენად ადამიანურ ურთიერთობებზე, ადამიანურ თვისებებზე, ადამიანურ რაღაცა გრძნობებზე საუბარი, რომელიც ყველა ადამიანისთვის მსოფლიოში საზოგადო და საერთო ეს არის სიყვარული. ოდესაც უყურებდა ვიჯექი დარბაზში, ტიროდა მაყურებელი და ახლა ამაზე მეტი რა უნდა მოხდეს ხო? რას ფიქრობ და რა გინდა ცხოვრება? ესტონეთისგან განსხვავებით საქართველო ჯერ ისევ გადაწყვეტილების მიღების პროცესშია. ევან კოღუაშვილის შემთხვევითი პაემნები, თინათინ ყაჯრიშვილის პატარძლები, გიორგი უბაშვილის სიმინდის კონძული და მარიკა ქაცარავას ზღვარზე, მათგან 11 კაციანი სპეციალური კომისია ფარული ტენჯის ყრის შედეგად დაასახელებს. სოცოტას ყველაფერს, იმ თვითონ ხარის, სცენარს, მუსიკას და მსახიობებს, როგორ თამაშობენ და როგორ მუშაობენ და არის ძალიან ბევრი რაღაც არის ფილმში და ამიტომ ყველაფერს ყურადღებას მივაქცევ და რაც თავარია ჩვენი ქვეყნის ასეთ ხასიათიც რო ჩანდეს. ძალიან სხვადასხვანაირი ფილმები არის, ძალიან მრავალფეროვანი არის. სხვადასხვა კუთხით არის ნაჩვენები საქართველო და ყველა თემა ძალიან საინტერესო, აქტუალური და მტკივნეული არის. ამიტომ ყველას მათ აქვთ შანსი. აქცენტი ყოველთვის ხდება ერთი პრიორიტეტით. ეს არის ხარისხი, ანუ როგორი ფილმია და რა სათქმელი აქვს მას. ეს არის უცვლელი წესი ხელოვნების. ძიმე სოციალურმა ფონმა სათქმელი თავის დროზე 4 რეჟისორს გაუჩინა, რომელიც ზოგმად დრამით, ზოგმად თანაგრძნობით სავსე ტრაგიკომედიით გადმოსცა. რაღაცნაირად როცა ვუწფერად ყვები ისტორიას და იმის ისტორიას, რომელიც გჯერა და იმასაც იცნობ, ეს თქობა რაღაცნაირად გამოძახილს პოულობს ხოლმე. Ну, გვაჩვენა რეალობა, რომ თვითონ სასწელის რო ადამიანები რა ჩებენ მარტო, ან მათ გვერდით არა მხოლოდ დედები, ცოლები. Карда имеется, რომ ეს არის მაინც ფონად გაზდებს კონკრეტული კონფლიქტის თემა, ეს არის ქართულ-აფხაზური კონფლიქტი, მაგრამ მე ვფიქრობ ეს მაინც ფონია, მთავარი ისტორიის, მე მაინც ვფიქრობ, რომ აქ ზოგადად ადამიანის არსებობაზეა ეს ფილმი. რომელი ქართველი რეჟისორის ფილმის ბედი გადაწყდება სასიკეთოდ 5 სექტემბერს, ხოლო რომელი ფილმის რეჟისორები და მსახიობები გავიდნენ ამერიკის კინოაკადემიის წინ წითელ ხალიჩაზე, 1 ოქტომბრის შემდეგ გახდება ცნობილი, როცა კინოაკადემია უცხოენოვანი კინოს ნომინაციისთვის 9 ფილმიან სიას გამოაქვეყნებს.